გამარჯობა. ეთერშია დღის კომენტარი 7-ის ნახევარზე, რომელსაც მე ალექსანდრე ფალავანდიშვილი გავუძღვები. სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ სპარტაკ პავლიაშვილმა ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის მოსამართლის სოფიო ლეჟავას გადაწყვეტილება. ცხეთის გამგეობაზე აღმართული დროშის დაცვისთვის ლაშა შარუხიას წინააღმდეგ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შესახებ. Tbilisi Saapelatsio Sasamartlos Sagamodziebo Kolegiis Mosamartle Spartak Pavliashvilma Zepiri Mosmenis Gareshe Ganikhila Braldebul Lasha Sharukhias Mimart Aghqvetis Ghonisdziebis Sakhit Patimrobis Sherchevis Shesakheb Mtskhetis Rayonuli Sasamartlos Mosamartle Sofio Lejavas 2023 tslis 18 dekembris Ganchinebaze Braldebulis Interesebis Damtsveli Advokatis Sergo Khurtsidis Mier Shetanili Sachevris Dasashvebobis Natsili Sasamartlo Miechnia Rom Braldebis Shesakheb Dadgenilebashi Mititebuli ფაქტებისა და ინფორმაციის ერთობლიობა საკმარისია დასაბუთებული ვარაუდისთვის, რომ ბრალდებულმა შესაძლოა ჩაიდინა ბრალად წარდგენილი ქმედება შესაბამისად. სახეზეა მტკიცებულებითი სტანდარტი აღკვეთის ღონისძიების გამოყენებისთვის. სასამართლომ დასაბუთებულად მიიჩნია ვარაუდი, რომ ბრალდებული თავისუფლებაში დატოვების შემთხვევაში შეეცდება მიმალვას, რითაც ხელი შეიძლება შეუშალოს საქმეზე აღკვეთის ღონისძიების მიზნების მიღწევას. სასამართლომ ჩათვალა, რომ პროკურორის მოთხოვნა ბრალდებულ ლაშა შარუხიას მიმართ ყველაზე მკაცრი აღკვეთის ღონისძიების გამოყენების შესახებ საქმის ყველა გარემოების მხედველობაში მიღებით სარწმუნოა და მის მიმართ გამოყენებულ უნდა იქნას პატიმრობა. განჩინება საბოლოოა და არ საჩივრდება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს კანონმდებლობაში შავით თეთრზე წერია, რომ საჯარო დაწესებულების მიერ აღმართული ან გამოფენილი ევროკავშირის დროში შემოვალო მხოლოდ ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და 1000 ლარიანი ჯარიმით ისჯება. Kanmeorebis shemtkhovashi ki 2000-dan 15 dghiani administratsiuli patimroba. Tumtsa, miuxedavat am faktisa, prokuratura tsdilobs sakmes sisxlis samartrebliu danashaulat tsarmoachinos da mtsire tslovani shvilebis mama, sapatimroshi 3-dan 6 lamde gamoketos. Akve aghsanishnavia is faktits, rom politsia ajarimebs im mokhalakheebs, romlebits lashasadmi solidarobis nishnat sakutari kharjebit naqit evrokavshiris droshebs tsvalen. Ხაზი უნდა გაესვას იმ ფაქტს, რომ სინამდვილეში ჯარიმას კანონის მიხედვით იმსახურებდა მხოლოდ პატიმრობაში მყოფი ლაშა შარუხია. აი, სოლიდარობის აქციაში ჩართულ პირებს კი არანაირი კანონი არ დაურღვევია. თვალსაჩინოებისთვის კიდევ ერთხელ ვნახოთ, თუ რა წერია რეალურად ამ კანონში და ვის ეხება ის. მუხლი 174-18 ევროპის კავშირის ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციის ან სხვა საერთაშორისო ორგანიზაციის ოფიციალური სიმბოლოს შებღალვა ან სხვა სახელმწიფოს დროშის ან გერბის შებღალვა საჯარო დაწესებულების მიერ აღმართული გამოფენილი ევროპის კავშირის ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციის ან სხვა საერთაშორისო ორგანიზაციის რომლის წევრიც არის საქართველო ოფიციალური სიმბოლოს შებღალვა ან საჯარო დაწესებულების მიერ აღმართული გამოფენილი იმ სახელმწიფოს, რომელთანაც საქართველოს აქვს დიპლომატიური ურთიერთობა, დროშის ან გერბის შებღალვა გამოიწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 1000 ლარით. ამ მუხლით გათვალისწინებული ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ჩადენისთვის, ადმინისტრაციულ სახდელდადებული პირის მიერ ამავე მუხლით განსაზღვრული ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ჩადენა გამოიწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 2000 ლარით ან ფიზიკური პირის ადმინისტრაციულ პატიმრობას 15 დღემდე ვადით. რამდენიმე საათის წინ სიხიდან ლაშა შარუხიას ემოციური წერილიც გავრცელდა. შარუხია აღიარებს, რომ ცხეთის გამგეობაზე აღმართული დროშა ნამდვილად მან ჩამოხსნა და დაწვა. ამავე წერილში ის თავად ხსნის მოტივსა და მიზეზს, თუ რატომ ჩათვალა საჭიროდ პროტესტის ამ ფორმით გამოხატვა. მშვიდობა, მშვიდობა, მშვიდობა. მე გახლავართ ლაშა გიორგიძე შარუხია, დაბადებული 8 მაის, ცხეთაში. მამა გაბრიელი ამბობს, თუ შუა მოედანზე ცენტრში დგახარ და იქ შენს ქვეყანას ლანძღავენ და შენს სარწმუნოებას და შენ არაფერს ამბობ, ვეჭობ, იმაზე უარესი არიყო. თუ შემეკითხებით, მე დავწვი თუ არა ევროკავშირის დროშა, გეტყვით დიახ, მე დავწვი. ომახიანად ვაღიარებ და აღვასრულე ნება ღვთისა. თუ მკითხავთ რატომ, მოგახსენებთ. როდესაც მე ვხედავ ჩემს ქვეყანაში თუ როგორ იწყება სკოლებში რელიგიის აკრძალვა და შეაქვთ სექსოლოგიის გაკვეთილები, როგორ ინგრევა ქართული ოჯახები იმის მიზეზით, რომ მეუღლეებმა იკამათეს და ამის გამო კაცი დააპატიმრეს, როგორ უწევენ გეი და LGBT-ებს პროპაგანდას და ასე შემდეგ, აღარ დავიწყებ გაგრძელებას. ჩათვალე, რომ ომია, ომია თვით ანტიქრისტესთან და უფლის მადლით ჩემს წმინდა ქალაქ მცხეთაში დიდი დარტყმა განვახორციელე. ჩემს გულში იასამანი გაყვავილდა და უდაბნოსა გვრიტი გალობს.
პატრიარქო ჩემი გული ხარ, რაზეც ოქროს ასოებით წერია იესო. Და მე როგორც ქართველმა ვაჟკაცმა, რომლის უდიდესი ღირებულებებია ღმერთი, სამშობლო, ადამიანი, ოჯახის სიწმინდე, ვერ გავჩერდებოდი სადღაც კუთხეში ბნელში მონურად და უმი გამოუცხადე სააშკარაოდ. მეც დავწვი, დავადნე, გავანადგურე, გავაქრე ის ევროკავშირის დროშა, რომელიც ყოველივე ამის უზნეობის მიზეზია და მომტანია ამ გარყვნილებისა და გაღრწნილების, რომელიც კარგად ყარს. Და აი ამ დროს მე მეგონა მარტო ვიყავი შეწირული ჩემი ქვეყნისა, ანთებულა თანამოძმე ვაჟკაცები, და მანდილოსნების გულებში ქრისტეს წმინდა ცეცხლი და ყველა სოლიდარობა გამომიცხადა და დიდ მადლობას მოუხდი ალტინფოს საძმოს. Madloba Koka Morgoshias da im vashkatseps, im chems debs, im chems saqvarel mamebs, chems advokat Sergi Khurtsidzes, Alekos, Gios, tken qvela gmertma daglotsot, romlebits qvela chemi imedi khat. Chven gavertiandit da vdgavart rogorts qlde, gamochnit Ieso Khristes mebrzolat da ar miutsemt sashvalebas am borotebas tsagvartvas samshoblo, tsagvartvas ojakhebi, gagvirqnas bavshebi, chaataron gay prideebi. Რომლის წოდვაც უფლის ტახტამდე ადის და პირადად მე არ მეშინია ქრისტეს სახელით თუ შევეწირები ჩემს ტკბილ და მადლიან საქართველოს. ერთმა მამა გაბრიელმა რუსთაველზე ლენინის სურათი დაწვა და მე მცხეთაში ევროკავშირის დროშა. ოღონდ ის დიდზე დიდი ბერი სალოსი იყო და მე ერთი უცოდვილესი რიგითი უკბილო მახინჯი ბიჭი ვარ. აი ამ თემებზე გვექნება საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად. Უფრო სწორედ რო ვთქვა, აი დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან დეკანოზი დავით ლასურაშვილი და დეკანოზი არჩილ ქიტუაშვილი. Მამებთან აი წინასწარ იყო ეს გადაცემა დაგეგმილი და ძირითადად გვსურდა გვესაუბრა სულიერ საკითხებზე, ეკლესიურ საკითხებზე, ნუ მათ შორის შეიძლება დაკავშირებულ ცხოვრებასთან მიმართებაში, მაგრამ აი ეს ფაქტმა ცოტა ჩვენი დაგეგმილი გადაცემის ფორმატი შეცვალა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ. ახლა წერილში ასაც ვკითხულობ ჩვენ, მეგონი ზუსტად ის თემებია, რაზეც ჩვენ ვაპირებდით საუბარს. მამა დავით, აი თქვენთან გადმოვა პირველ რიგში კითხვით. Ну ეს ფაქტი რო შევაფასოთ და ზოგადად შემდეგ ის გულისკივილი რაც ამ ადამიანს აქვს თავის წერილში. საღამოშვიდობის. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. ჩვენ აქ გავიგეთ ამ სტუდიაში რაც მომხდარა ლაშას მდგომარეობა. Da ცოტა არ იყოს გაუოცდით. Იქიდან გამომდინარე რომ ლიბერალურ საზოგადოებას შეუძლია გისოსებს მიღმა მოაქციოს ადამიანი, რომელმაც ისე გამოხატა თავისი პოზიცია, როგორც ლაშამ გამოხატა. Რომელიც არანაირი კრიმინალი არ არის და ჩვენ არაერთი მაგალითი გვახსენდება, როგორ შეურაცხეს ადამიანები და ეს ჩაითვალა როგორც გამოხატვის თავისუფლება, სიტყვის გამოხატვის თავისუფლება. Და პირდაპირ შეურაცხყოფები იყო, ჩვენ გვახსოვს ქალი მინისტრი, როდესაც გამოდიოდა პარლამენტის ტრიბუნიდან, სხვა ოპოზიციონერმა ქალებმა, ქალმა დეპუტატებმა იქ რა შინაარსის ტექსტი გაშალეს ბანერად და ნუ ხა ეს უხერხულობა აღარ ქვია ამას, ხო? ეს გამოხატვის თავისუფლებაა. თქვათ ერთ-ერთ ადამიანს, რომელიღაც რაიონში თქვათ, ბოდიში რომ მას იხსენებ, ნაგვის ურნა დაამხო თავზე. ეს გამოხატვის თავისუფლება, მე მგონი, არავინ არ დაუკავებიათ. Და ადამიანმა ასე გამოხატა თავისი პოზიცია, მას უნდა კონდეს თავისი პოზიციის გამოხატვის უფლება. მე ეს ჩემი პირადი პოზიციაა და არ შეიძლება ადამიანი დააკავო იმის გამო, რომ დროშა დაწვა ან რაიმე მას ხომ არავინ არ დაუზიანებს, მას ხომ არავინ არაფერი გაუფჭებია მეტი. Და თუ კი კანონმდებლობა ითვალისწინებს, თქვა გარკვეული ოდენობის ჯარიმა სამ ადამიანს უნდა გადაახდევენ ეს ჯარიმა და გამოუშვან. სხვა შემთხვევაში ჩვენც მოგვეწოდეს ახლა აქ რომ მოведით კანონის ის მუხლი, რომელიც ასე დანაშაულის შემთხვევაში, თუ ამას დანაშაული ქვია, ითვალისწინებს გარკვეულ სანქციას. არაფერი იმგვარი არ წერია, რასაც უპირებენ ლაშას. Და მეორე საქმე, როდესაც ეს თემა გამაგებინეთ თქვენ, გამიჩნდა სურვილი რომ მეთქვა ეს საკითხი ასე რომ ყველა ადამიანი საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, უკვე ევროკავშირის წევრები არიან ის ქვეყნები, რომლებშიც ცხოვრობენ ასეთი ცნობიერების ადამიანები, რომ არ უყურებენ ევროკავშირს ისე იმ პრიზმაში, როგორადაც ჩვენ გვეუბნებიან, ხომ, ოფიციალურად გვეუბნება. Და არაერთი გამოსვლა გვინახავს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, 100,000-ობით ადამიანი გამოდის ევროკავშირის ამა თუ იმ პოზიციის წინააღმდეგ ან ევროკავშირიდან გამოსვლის მოთხოვნით.
ასიათას ობი ადამიანი გამოდის და ამის გამო ამ ადამიანებს დროშებსაც წავენ მათ დროშებსაც წავენ და ამ ადამიანებს ხომ არ დავიჭერთ ციხეში კაცო ეს ერთი და მეორე არის ალბათ არ გონიათ ჩვენ საზოგადოებას საზოგადოების ყოველ წევრს რომ ჩვენ ყველა ვართ ისეთი აღფრთოვანებული და აღტყინებული ამ სტატუსის მინიჭებით როგორადაც ზოგიერთს უნდა რომ წარმოაჩინოს ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილით შევყურებთ ამ პროცესებს და სულაც არ თვლით რომ ეს პოლიტიკა რომლიდანაც ჩვენ დისტანცირებულნი უნდა ვიყოთ გნებავთ კონკრეტულად სასულიერო პირები გნებავთ ზოგადად ეკლესია მე მახსენდება გამახსენდა ამ საკითხზე თქვენი საუბრის დროს გამახსენდა ერთი კონკრეტული ფაქტი რომელიც უშუალოდ ჩემს ოჯახს ჩემს შვილს შეემთხვა ეს იყო თუ არსდება ეს 2013 ან 2014 წელი განათლების მინისტრი მაშინ იყო ქალბატონი თამარ სანიკიძე როდესაც ევროკავშირის ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში სკოლებში საპილოტოდ გამორჩეულ სკოლებში შეიტანეს წიგნები, გარკვეული წიგნები სხვადასხვა უცხოელი ავტორების და დაურიგეს წიგნის მოყარულ ბავშვებს იმ მოტივით რომ შემდეგ წაკითხულის შინაარსი უნდა გაანალიზებინათ საერთ დარბაზში. როგორც დამატებით საკითხებს კლას გარეშე. კი, კლას გარეშე და ეს იყო ევროკავშირის პროექტი. შემდეგ უნდა მობრძანებულიყო სკოლებში უნივერსიტეტის სტუდენტები, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ პროექტში და იქ უნდა ესაუბრათ ამ წაკითხული წიგნების შინაარსური მხარის და ამ შემდეგ. და სულიად შემთხვევით და შემთხვევით კი არაფერი ხდება სამყაროში. ჩემ შვილს შეხვდა აღარ ვიტყვი სახელს და გვარს და არც იქს, ერთ-ერთი უცხოელი ავტორის რომანი, წიგნი თუ შეიძლება ამას წიგნი ეწოდოს და ეს ავტორი გახლდათ ჰომოსექსუალი ავტორი. Ну მეექვსე კლასელ ბავშვი. ჩემი შვილი მეექვსე კლასში იყო მაშინ. 11, 12, 12 წელს. ჩემს სასახლეც კი არ უნდა გაუბედო ადამიანს, ეხლა რომ მე ვარ და შესთავაზო ასეთი წიგნი. ვისაც რა უნდა თვითონ მიხედავს თავის თავს. მაგრამ საჯარო დაწესებულება, მათ შორის სკოლა. სკოლაში ეს პროექტი შედის, ეს წიგნები შედის და ასე უაპელაციოდ განუხილველად რახან შეიტანა ევროკავშირმა, ამიტომ ნაკლები ყურადღება მიაქცია განათლების სამინისტრო როგორცაც ამას და აი ესეც შევიდა ეს წიგნები. არ ვიცი როგორ წარმოთქვა მაყურებლის წინაშე აქ იყო ჰომოსექსუალური აქტების დაწვრილებითი განხილვა. დაწვრილები დასურათხატებული აღწერა კინაღამ. Ну კანკალი დავიწყე ასო რაღა ნახევარ გვერდს გადავხედე. რა იყო? Ну იქ შემდეგ ამას მთელი ამბავი მოყვა, მაგრამ როგორც ასე ის ამბავი ვერ მოყვა, რა ამბავიც უნდა მოყოლოდა კიდევ. და ეს ყველაფერი რატომ გამახსენდა მე? ევროკავშირის პროექტის პარალელში იყო ეს წიგნები შეტანილი. იქ იყო ზოგიერთი თქვა ნობელის პრემიის ლაურეატის წიგნი, რომელიც აბსოლუტურად აბიაბურებს მაპატიოს მერწმ ამ სიტყვაზე სახარებას სახარებისეულ პრინციპებს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილით უყურებთ ყველაფერს იმას, რასაც გლობალიზაციის კონკრეტული გამოვლენები ქვია. და ნუ რა ვიგონება რომ ჩვენ ასე ხელაღებით ვიტყვით და დაუჭერთ ხარს იმას, რაც ხდება და რაც შეიძლება მოხდეს. ჩვენ ვართ მართლმადიდებელი ქრისტიანები, უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის არის მთავარი სარწმუნოებრივი საკითხები, ტრადიციული საკითხები, რომელთა გარეშეც ქვეყნის გამითარება ასდენი იქნება იმ ვექტორს, რომელი ვექტორი ცვლაც ჩვენმა წინაფრებმა გვიანდერძეს. აი პირველი ეს მინდა და რომ მეთქვა ბატონო ალექსანდრე და ჩემი სოლიდარობა გამომეხატა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც დაკავებული ყოფილა გავიგე დროშის დაწვისათვის. კიდევ ვიმეორებ, რომ ვისი დროსაც არ უნდა იყოს, რომელი ქვეყნისთან, რომელი გაერთიანების დროსაც არ უნდა იყოს, მისი დაწვისათვის ადამიანის ციხეში არ უნდა ხდებოდეს. მარიხუანას მოხმარება და კინაღამ გავრცელება არის დეკრიმინალიზებული, არავინ დაიჭიროთ და მთელი ამბავი ატყდა. ქოთნები ქონდა ზოგიერთს მომზადებული და ქოთნები დააპატიმრეს და ხალხს არაფერი უქნეს. ჯერ დეკრიმინალიზებული არ იყო მაშინ. და ამ დროს ამბიციი ჯერ ენკაც. გაუგნებული ვარ და
არ ვიცი მე მოგისმენს თუ არა ვინმე და იმ მოსამართლის ახლობლები ან კოლეგები თუ მოისმენენ და მათ უნდა მიმართოთ ხელისუფლებას უნდა მიმართოთ იმ ადამიანებს ხალხის ძალადასხმები რომლებიც აქტუალურად აქტიურად საუბრობენ ამ აქტუალურ თემებზე ეხლა სათხარ თქვენ მოსამართლეს თუ კი ეს უწერია ეს მუხლი კანონში მას ეს კაცი როგორ შეიძლება იყოს ციხეში აქ კიდე ერთ დეტალია რაღაცა საზოგადოებაში განცდა გაჩნდა განცდა რომ ეს ადამიანი რაღაცა ჩვენი ტელევიზიის წევრი ან თუნდაც აი კონსერვატული მოძრაობის მართლა ყველა შეგვიძლია მოუწოდოთ რომ ჩვენთან ამ ადამიანს ისეთივე კავშირი აქვს როგორც ნებისმიერ თქვენთანგანთან და ყველას ვალია ჩემი აზრით რომ ამ ადამიანის მხარდაშეწერად საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს. ბატონო ალექსანდრე, ჩვენი ექსკლუზივი არ არის ეს თემას უხეშად რომ. დიახ, ეს ჩვენთვის ეს ადამიანი ვინ არის ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელი პარტიის წარმომადგენელია და ჩვენი ჩემი და მამაარჩილის აქ მოსვლაც რაღაც გარკვეული პოლიტიკური სიმპათიების გამოხატვა და არ უნდა ჩათვალოს ვინმე ზოგიერთი თქვათ პოლიტიკურად აქტიური ჯგუფის მიმართ. ჩვენ აქ მოვედით კონკრეტულ საკითხებზე სასაუბროთ, რომელზეც თქვენ გთხოვეთ, მოგვიწვიეთ. Ну, აქ კონკრეტული ეს თემა დაგხვდა ახლა ამ ახალგაზრდა კაცის დაკავების თემა და ამიტომ ამით დაიწყო ჩვენი საუბარი და გულგრილი ალბათ ვერც ერთი ადამიანი ვერ დარჩება. არ შეიძლება თანამედროვე საზოგადოებაში ადამიანს 3-დან 6 წლამდე ციხეში სვავდე, რომელიც გინდა დროშის დაწვის გამო. ძალიან ცუდია. ძალიან უარყოფით პოზიცია გვექნება, მაგრამ საკუთარი ქვეყნის დროსაც კი რომ დაწვას, ამის გამო ციხეში არ უნდა ჩასვა ეს კაცი. მან თავისი პოზიცია გამოხატა და ბოლოს კითხე იმ კაცს რა პოზიცია აქვს და რა უნდა. აქ ომბუდსმენის, რომელიც ჩვენი ცნობილია, რომ საკმაოდ დადები და დახასიათებენ და მორწმუნე კაცის სახელი აქვს ამას. ის უნდა აქტიურობდეს. მე თხოვე, აგერ თუ კი მოგვისმენენ და მოუსმენელი და გაუგებარი არაფერია. სახელმწიფოს მესვეურებს. Unda vtkhovot kidev aim khalks mints chven khedavto gansakutebit aktivuroben evrokashi da mimartebashi im adamianeba ratkomda ambitsna dauchiro khare da a sheileba sakhamtsipo braldeba moitkhovos akvet ghonizieebis sakhit patimroba sirtskhvilia khalko matats qoqavt shvilebi igive igive temit mama arche tkentanats minda saubris daqeba da shemdeknen la sva temebzets gadavat bunebrio magram კიდე ერთი მომენტია ეს შედარება რო გავაკეთოთ ხო იგივე ევროპულმა სასამართლომ ჩვენი სიწმინდეების მათ შორის აღდგომის დღესასწაულის აი ესეთ სასირცხო საგნებზე გამოსახვა გვახსოვს ეს ფაქტი აღარ დავაკონკრეტოთ გამოხატვის თავისუფლებას შეგვიფასა იგივე პარიზში გამოდის ჟურნალი შარლი ებდო ხო ვიცით როგორ შეურაცხყოფს ჩვენ სიწმინდეებს მათ შორის სხვა ადამიანებისთვისაც რაც არის სიწმინდეებსაც მაგრამ ეს ყველაფერი ატომღაც ჯდება გამოხატვის თავისუფლებად და ჩვენ შემთხვევაში აი ესე ახლა ეს ფაქტია რომ რაღაცა ზეწოლის შედეგი უნდა იყოს ხო ამდენი ჯარიმები ამდენი ეს ადამიანი 6 წლით აი თქვენი შეფასება საინტერესო ამ საკითხზე მოგესალმებით ალექსანდრე მოგესალმები მაყურებელს პირველ რიგში ალბათ მე რაცაც მინდა ხაზი გაუსვა ის არის რომ ეს არ არის სამართლებრივი საკითხი და ეს არ ეხება ამ ახალგაზრდას. ეს არის აშკარად ჩანს, იმდენად უსამართლოდ ისჯება ეს ადამიანი, რომ ეს არის манифеסטי ვიღაცის მხრიდან. რომელიც გვეუბნება ჩვენ დანარჩენ საქართველოს, რომ არის რაღაც თემები, რაზე შეხებაც არ შეიძლება. თორე ჩვენი რეაქცია იქნება უმკაცრესი. ეს ხდება აი ესეთი დაშჯა ადამიანების მე მახსოვს წინა რეჟიმის დროს აი ესეთ მაგალითს მოგიყვანთ მაგალითად მე ვნახულობდი ამ პატიმარს დაიჭირეს დანაშაულზე და 30 წელი მიუსაჯეს დანაშაულზე უსამართლოდ აბსოლუტურად და ჩასვეს კამერაში ადამიანთან ვინც იგივე დანაშაულზე იჯდა ისიც უდანაშაულოდ ის აღარ ვიცი, ახლა არ მინდა ტყვილი თქვა. მაგრამ ეს ადამიანი ჩასვეს დანა იმავე დანაშაულზე. იჯდა ის ადამიანი და კამერაში კონკრეტულად იმავე დანაშაულზე, არ ვიტყვი რა დანაშაული და როგორ იყო. მაგრამ კონკრეტულად იმავე დანაშაულზე. ამით ადამიანს უთხრესო ჩვენ არ გვაინტერესებს, აი, ვიცი რომ უსამართლოდ გჯი, მაგრამ ძალა მაქვს და გჯი. დაახლოებით ეს დავინახე მე ახლა ამ შემთხვევაში და ეს არის დაშინების მცდელობა საზოგადოების რომ არის თემები რომელზეც საუბარი
არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს ჩვენ გვინდა. ეხლა ამას ქართველი ხალხი თავს დაუხრის თუ არ დაუხრის ეს ქართულ ხალხზე არის უკვე დამოკიდებული. არ შეიძლება ამ ადამიანს სოლიდარობა არ გამოუცხადო. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სულ რომ შეიძლება ითქვათ რომ ვიღაცა არ ეთანხმებოდეს იმ მოსაზრებებში რაც ამ ადამიანს გააჩნია. Შეიძლება არ ეთანხმებოდეს. Მაგრამ იმდენი გონი უნდა მეყოს რომ დღეს თუ ეს არ მოსწონთ, ხვალმე არ მოეწონები და ხვალ ჩემ კარზე დააკაკუნებენ. Და მე მეტყვია რომ აი დღეს ახლა შენი თემა არ მოგწონს, მოგწონს ჩვენ სასაუბროდ, ამიტომ შენ ვეღარ ამოიღებ ხმას. Და ამას ჩვენ თვანათლით ვხედავთ ხო ახლა გავიხედოთ აი მე კიდაც იმ ევროკავშირის ქვეყნებისკენ, სადაც გვიჭირავს გეზი. ხო? შევხედოთ რა ხდება. ვინც არ მოწონთ რას უშვებიან ხო? მამას იჭერენ იმიტომ რომ შვილს არ უშვებს LGBT გაკვეთილებზე. ეს ხო ფაქტია. ეს ხო ჩვენ არ ვიგონებთ ეს ტელევიზიაში გასულია. თვითონ აცელებენ ხო, მაგას ვიძახი. ეს ხო მარ არის რაღაცა. ჩვენ ხო ხედავთ ამერიკაში რა ხდება, რომ მშობლები მიდიან და ეხვეწებიან სკულბორდი ქართულად როგორ იქნება? სამეურვეოს ხო, სკოლის საბჭოებს რომ და კითხულობენ აი რაც მამა დავითმა წეღან მოიყვანა, ხო? ზუსტად იგივეს. პორნოგრაფიას ფაქტობრივად კითხულობენ და იმდენად წუხდებიან საბჭო, სკოლის საბჭო რომ აჩუმებენ ამათ პოლიციის ძალით, რომ უზრდელობ ამას აქნო კითხულობ. ის წიგნები ბავშვებს სკოლაში აქვთ. იქნებ და ეს ყველაფერი ამ ახალგაზრდამ როგორ ჩანს დაინახა. ამაზეა შეწუხებული და გააკეთა რა პროტესტის ნიშნად დაწვა და გაანადგურა უსულო საგანი, ვინმე სულიერს ხომ არ მიაყენა ზიანი, რაღაცა ის ხო არ გააკეთა რა. ადამიანმა უბრალოდ გამოთქვა პროტესტი, სხვანაირად ვერ გააგებინა ვერავის თავის სათქმელი, გამოთქვა ასე პროტესტი. და ამის გამო ზჯი? თუნდაც 1000 ლარიანი ჯარიმა იყოს. მაქსიმუმ გადაახდევინე იმის ღირებულება, რაც თქვათ, ღირდა ის დროშა და აანაზღაურებინე, ა მაქსიმუმი ეს არის. ზჯი და ციხეში უშვებ ეს. იმიტომ ვიძახი ეს არ არის სამართლებრივი საკითხი. ეს არის დაშინების ძალობა საზოგადოების. მამა დავით, აი თვითონ უშუალოდ აი ამ თემებზე რომ ვისაუბროთ, ისე გამოვიდა რომ ჩვენი გადაცემის თემა ფაქტობრივად თავის წერილში ყო ეს საკითხებად, რატომაც რასაც განიცდის ეს ადამიანი, გარკვეულწილად ჩვენი გადაცემის საკითხებისაც დიდწილად ემთხვევა. ერთ-ერთია ეს თემა არის შეიძლება რომელზეც აი ესე ვისაუბროთ, აი ეს იუვენალური სამართალი, ხო, რომელზეც ეს ადამიანი საუბრობდა, რაღაც ოჯახში ეგრეთ წოდებული ძალადობის საკითხი. Და ეს თემა იმდენად მნიშვნელოვანია, რამდენადაც ერთი რომ აი ამ კონკრეტული კანონებით ძალიან რთულდება მაგალითად ბავშვის აღზრდა, ხო, კონკრეტულად აი პირდაპირ შეშინებულები არიან მშობლები. აი ადრე ჩვენთან გადაცემაში თუ გახსოვთ მარტში თქვენ საუბრობდით რომ ეშინიათო მშობლებს უცხო ეჩიო შენიშვნის მიცემა ბავშვებისთვისო და აი სამწუხაროდ დღეს ეს რეალობა გარკვეულწილად ჩვენთანაც შემოდის, ხო? აი იქნება აღვნიშნოთ ლოგიკა რა არის ასეთი კანონების მიღების, რომლებიც აი შვილს მამას აშინებს რომ შვილს შენიშვნა მისცეს და დედას. ოჯახში რაღაცა კონფლიქტი სრულდება ციხით, ხო, ერთმანეთში. არ არის საუბარი რაღაც ფიზიკურ გასწორებაზე. უბრალოდ აი შეიძლება რა არის ამის მიზნები და რატო იღებენ ასეთ კანონებს საერთოდ? საბოლოოდ რატო საუბრავდეთ? პირდაპირ უნდა თქვა ეს არის კანონმორჩილი საზოგადოების ჩამოყალიბება საბოლოო ჯამში და სატანას რომ საერთო სამწუხსო მოუმზადონ საბოლოოდ, მე სულ ბოლოს ეს არის ამისი მიზანი. ჩვენ გახსოვთ რომ დიდი დრო არ გასულა რამდენიმე წლის წინ, როდესაც სულ ახალი მოსული იყო დღევანდელი ხელისუფლებაში, მაშინ სასულიერო პირების საერთო მცირე ნაწილი წინ აღუდექით ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებას, წინ აღუდექით ეგრეთ წოდებული იუვენალური იუსტიციის მიღებას. ეს საკანონმდებლო ბაზები რაც გვაქვს, მამარჩილი საუბრობდა, თვითონვე დებენ გარკვეული მოკლე თუ ვრცელი ვიდეოების სახით როგორ ართმევენ ოჯახებს ბავშვებს. მაგალითად ბავშვი შეიძლება ოჯახს წაართვან იმ მიზეზით, რომ მეზობელმა შესაბამის სამსახურში დარეკა, რომ იქ რამოდენიმე ჯერ იქ იმ ოჯახიდან ხმაური მოესმათ. მივიდნენ, ნახეს, რომ თქვათ სათამაშოებია, უწესდებოდ მიყერებ მოყრილი.
Diyan sarıtsıya gazarıtsı. Daha şey şemdik. Anda cimiz gamırım ocağı materyalurat kausazet gomarı ubaşıya da başıps araut tutkat eset ama tüm servis mi gibi sta şöyle ba. Artma membaus mi gaut. Sıhastan, sıhasuhtiyan, sıha organizasyasan konkretul ocağı. Mindobilpis. Uhtiyan karkaul tanhas. Rom es başıbi yazardos. Ama sıhım jobdarı mücahisatıys miyetsatıys puli. Та сакутар швилепс титон газди да эс адамიანი ара унда гайгоон ожахидан бавши ану ყოველგვარ ტრადიციას ყოველგვარ რელიგიას მოკლებული ადამიანის სახე ახალი ადამიანი უნდა მიიღონ ასევე ანტიდისკრიმინაციული კანონი რომელზეც ახსენე ცოტა ხნით ადრე ამ კანონში ჩვენ ვაპროტესტებით კონკრეტული ტერმინების შეტანას კონკრეტული თემატიკის შეტანას Zogadat diskriminatsiya nebismeri forumat miugebelia, magram apeliroba romeligas konkretul sakitkhze, konkretul mimartulebaze, es uki arastoria da ratom khdeba es apeliroba im genderul da sva amdagvar sakitkhebze, es saqoltaus nobeli ak dasamali agar arts aravin ar malavs amas. Arts aravin, chven rasats gvaoldebuleben im 12 rekomendatsia iqo, ekha 9 rekomendatsia gveunebian rom ert-erti konkretuli sakitkhi unda iqos es. LGBT faktörüs miyebilir? Tan işte istatistik miyebilir? Böyle görürüz matundat. Erkekse yani görürüz ne var? Böyle çünkü tan çayıtı yarım ocağa da bıçınıp konstitüsiye çayıtı yarım bıçınıp çoğunum çoğut kalıcı mama kat magram. Eşa gitmiş dat gibi adıra tuğyan. Konstitüsiye da korrektir ya bas dat gibi samsu xarot. Skolepsi, şetana, seksüel olur ya hazırdıys. Çoğu masa gitmiş davin terestit ama bu gitmiş durum. Turm yani erkekler sağuket esosar şu alıba. მოსახლეობის შემცირების და ამის მოსურნე სოფლიოში ყოფი ძლიერი ამ ქვეყნისანი ამით სერიოზულად ინტერესებული არიან არაერთი არის თორემ ამით რომ სოფლიო მოსახლეობა უნდა შემცირდეს ამით საერთაშორისო ორგანიზებები არიან დაინტერესებულები და ეს უკვე ყველაფერს ჩანს ეს უკვე ხელმისაწვდომი ინფორმაცია Tres ozan merce okunuyor. Eğer titiz daçerit, telim soplu informasyi ekzne başlayınca da ama sert sarı bir normal olsun. Titiz zeb ne harcır deva amas. Rumes asiyor. Mia garip olur istatistik ama tam olarak buluyor. İmisa, tu ay rahat deva rotsa maşem de gram muhda ama tuym koğanashi rotsa es seksüel organ tleba şeytan esda anu gana kurtcilles es sakit kebir omelit çeyin kanun devlobi dratsa kanun çeyin movide çeyin zekartoloji Real başıyla dat gayik. Maşem de graz. Amerika şerite bu stat epsi. Şeytan es. Es savleba. Şemsire biz naçulat. Gayizar da oiz dava devebi. Romle biz. Ska zuparevi urtiyatı biz iz gadadiz. Ama o ekran aşı. Şitsiz epidemiya. Saşnaya nişnulebamdi adiz. Şitsiz garfsele biz xariski. Seksüel niyetlerin şadeneli denişe ulebebi. Triti dre izirdeba. Ami şemdik. Şödetişi. Sedat kesobur bir arzda. Upro intesi uriye da upro meti haris etmemin nere olsun. Ola ziyadere da itkes. Tüit kılalı biz pakte bir gakşoyu da saşinat. İse Amerika şöyte uçtad epsom da uvrundet. Am savle bir şemur bir şemdik. Gormuza kudu prasanin gai zarda aborta biz rizgi. Da გაუპატიურებელი შემთხვევები უკაცრავად ამ თემისათვის 6-ჯერ უფრო მეტი ყოფილა ვიდრე თუნდაც რუსეთში. აი მე ერთი კონკრეტული მომენტი შევხვდა და ამოვიწერე. ეს არის ოკლაჰომის შტატის განათლების დეპარტამენტის მიერ მიღებული დადგენილება, რომელიც გვეუბნება ასეთ რამეს თურმე რომ მოსწავლე პირველიდან მეორე კლასში რომ უნდა გადავიდეს, მან უნდა მოახდინოს იდენტიფიცირება ოჯახის სტრუქტურის განსხვავებული ტიპებისა. მონოგრამული, პოლიგრამიული, არასრული, პირველი და მეორე კლასში რომ უნდა გადავიდეს ბავშვი. ანუ ერთი დედა, ერთი მამა, რამდენიმე დედა, რამდენიმე და ასე შემდეგ, თუ არასრული. ბავშვი რომელიც არის მე-12 კლასში მეცხრე და მე-12 კლასში ამ ბავშვებს უნდა შეეძლოთ საუბარი სექსუალურ ქმედებებზე, ბოდიში ხდი კიდევ ერთხელ, რეალურ ან პოტენციურ პარტნიორთან. და თურმე ნიშანდობლივია ეს ამ
იგივე დადგენილებაში არსადარ არის მოხსენიებული ვალდებულება, რომ მაგალითად გამრავლების ტაბულა იცოდეს ბავშვმა. ეს ჩვენთანაც ასე მოდის და მოდის, ნიაღვარად მოდის. Da amit inanmadığım ne bizim bir çentegan izvali. Esik ne ba sasoli Avrupa'yı, esik ne ba çok üstüne bir sarımat geneli. Daha önce şimdi daha önce bir kere daha diyet konkret olmadım yani. Bakalım da zaliyan mihariye rodisat. Amatuyum, çok üstüne bir amatuyum sarımat geneli istegan. Tüm rahatsız olmuş sarımat geneli istegan. Vismiyantı masrom. Çünkü alın erkanı bir bas Avrupa'yı. Çünkü bir darım tavsiye baduba, sekamda olup bazis, çünkü Euro kapşe şoris, muayyazre bodesise, rom ilk katvalitine buluyoruz, çünkü tradisyon. Ez radkvamda, zahli, mişe salme beliye gidim tiretit ko. Tak mertu ko alamad gani dalotsuz, mintasa pikrobda mintasa iyi mukmedebs. Magram, ah, uke personi pikire bakte bana ko alapris. Ez konkretuli adamiyane bi, Asya geteme nak mert mesin dalotsuz da bulundu mu yakınınız? Magram, vin mu vatsa da akşamda kalıp spile başı çöner bitit. Şöyle ama movide sıxazala, Romelis, Romis papazı ufrom eti katolik eyik ne bada, Euro kavşuys Romaks, sakanım de bulu baza, imazı ufro, zime xedri da koki soros meri çöner. Mitume de sıvam iz valde bulle baca çöner çabuk ki de Euro kavşuys ma, imiz atıys tu günde Rom çöner kahvede çöner. Tatkime bitte sıxoda sıxoda rekomendasyon. Amitoma çöner şey ufrom dedi sırt ki de lotsu lotsu imiz atı ufrom çöner ki oğan dayıtsas. Dayıpar olsun bu kadar pişirken, raçın gölü de bıdır, raçın eli bakıda gölü de bıdır. Da, çün harbi çitir, gölü de bakıda sırulat. Oğuz da meyerti savukuneşi var, Aleksandr da. Çün sazı gödü eba, sakartı o sazı gödü eba. Arabs informere buli arçevaniz saşu alıba. Agar uge sevri status, kandidati statusi miyancaz kuyak anaz da, televiziyeb, sentralı televiziyebe gansak utrebiz, o melecifur metat kureba diya. Так вот это лезвие. Он даёт, да, как я говорил, мы должны агуснан. Ра приоритетебия, ма им что-то хочешь, туки, чен, викнебит цеври, а мы твоим сердцем из организации, из туга вертиане бис. Разве говорят плюсат, разве говорят минусат, их шесвлит, чени диди мезоблит, готовили с ними тундац. Ам теми бис саубари, это табу да дебул теми бис, а картолош. Рато марше из либером, рато марше из либекера, сауци либелия, а доменес бис саубрат, разве говорят, имитром чен шевдивард, ამ გაერთიანებაში. Და თუ გერმეს ვიღებთ, რატომ წავიდა ამ გაერთიანებიდან ერთი ქვეყანა, თქვა დიდი ბრიტანეთი? რატომ არის გამოსვლების სხვა ქვეყანაში? რატომ ექნება უნგრეთს პრობლემები მაგალითად? რატომ ექნება უნგრეთს პრობლემები? რატომ ექნება საბერძნეთს პრობლემები ჩვენ თანამორწმუნეს ერთ მორწმუნეს პრობლემები? აი ბამაძავით, ამაზე მინდა გითხოთ. აი საზოგადოების ნაწილი ესე ამბობს ხომ რომ ჩვენ ქართველები ვართ. ჩვენ სხვა ხალ სხვანაირია ხალხი ვართ, ჩვენთან ეს თემები არ მოხდება. Magram, nu çün ayıp keda, çok sabırsızlık komarı obas tundats kanunu bit tundats tauba roguri tauba modis. Vay, es ramdeyen şey bayıqosim argument etik. Mora çün ayıp brot, çün iki kartvelo bizgamo, çün Arap heri güey mukreba. Eseti tauiz damşu deba ramdeyen soruya. Mia kamaksende, çün iki saubris. Trosom, halki romelits, osana magaltaşinas edzakne niye so Kristes. Ramdeyeni medrishem de gigiwe halki juarsatsu juarsatsu kuyroda. İgi ve halkı. Rodis rayık ne bacağın arvitit. Tugi adamiyans pehi gada ubrunda da tavizi şemuk medi gmertis natsolat. Sua vinme an rame gayi gada gmertat an darguya is pirveli ve mtsine bati mtsine bidar o ara yuknen uçho gmertnit çemiz gara şet kuyam tüzo maşe nik oyla peri musa odneli yok. Sabir neti vaksene tüküyans domet. Me rauflama gvinmes rame anşevuratsoma meveqadno ragats me gavagemodit fakts kveqanashi martmaindebloba gaqlavt ofitsialuri saxemtsipo religiya ofitsialurat saxemtsipo religiya da am dros rat chven informatsia gvaqs da mets mama archilits ekh atonis tazi ekh shea davdivar da atonis da sabernetis territoriazia chven gvesmis rom khelisuflebis magalia shenebs tsarmadgenebi ar gamoirchebian mortsmaneobit ამ წუთშიც ოფიციალურად უღმერთოა. ოფიციალურად უღმერთოა. ეს დანათლავს ციპრას თავში. დიახ, ციპრას ნუ აღარ არის, მაგრამ ყოფილი პრემიერი იყო. ყოფილი პრემიერი და საკითხი დადგა ერთქესიანი წყვილების დაოჯახებაზე.
ეხლა დგას ეს საკითხი. Და როგორც ჩანს ეკლესიას პოზიციის გამოხატა თხოვეს. Და მადლობა ღმერთსო მათან თავარეპისკოპოსმა სწორი პოზიცია დაიგავა ამ წუთში. Თქვენ ხომ მეუნდებით რომ საქართველოს ქვეყანა არა საქართველოს შემოხდება ბერძნები და ქართველები საკმაოდ გვანან გულხურალებაში, ემოციურობაში და სარწმუნოების დაცვაში ერთმანეთს. Თუ კი რამ ჩვენამდე ქრისტიანული მოტანილია, ვისი მოტანილია თუ არა ბერძნების და ჩვენი და ბიზანტიის ზოგადად. Მაგრამ ხედავთ სადამდე მივიდა საქმე. ეკლესიას თხოვენ პოზიცია დააფიქსიოს ერთკლესიანი წყვილების ქორწინებასთან დაკავშირებით. Უკვე იქამდე მივედით რომ ბიბლიაში ჩაწერილი პოსტულატებით უკვე აღასარგებლობს ის ოფიციოზი რომელიც არის მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებული. Და ხელს უმადებენ ბიბლიაზე და ისე ეფიცებენ პირველი პირები სახელმწიფოების. თავადვე იმავე დღეს არღვევენ ბიბლიას. Იქ წერია რომ ეს არის ღმერთის განმარისხებელი ცოდვა. Და არცერთი ცოდვის გამო ისე არ დაუჟია ადამიანები ღმერთს, როგორც ამ კონკრეტული ცოდების გამო დაისაჯა. Мамарчла კიდე ერთი საკითხი, რასაც ჩვენ საუბრობთ, აი კონკრეტულ პრობლემებზე რო გადავიდეთ, აი ხა ეს სექსუალური აღზრდის საკითხი, ზოგადად გარყვნების პროპაგანდის საკითხი, ძალიან ბევრი ადამიანს პირად პრობლემათაც ექცევა, ხო, მშობლებს, მაგალითად, აი ხა ჩვენ სტატისტიკა რო ვთქვათ, ხო, აი გელაპისკვლება გამოქვეყნა ამერიკას, ამერიკასთან დაკავშირებით, სადაც აი მარტივად რო ვთქვათ რა, ბაიდენის თაობის ხალხში თუ მხოლოდ 1% ახდენდა თავის იდენტიფიცირებას როგორც სოდომიტი, აი ახალგაზრდებში, ეგრეთ წოდებულ ჩენზი თაობაში, ანუ აი თინეიჯერებში და 24 წლამდე ახალგაზრდებში უკვე 21% ამბობს, რომ არის LGBT, ეგრეთ წოდებული LGBT ჯგუფის წევრი და ნუ ეხა ამის ვერ დაანახვა სამწუხაროდ უკვე აღარ შეიძლება, ხო, როგორ მატულობს ეს ევროპაში იქნება თუ მათ შორის საქართველოში და აი მსგავსი პრობლემებით აი საქართველოში წუხს ხალხი და არის ესეთი კითხვები ჩდება ხოლმე, რომ აი თქვა აი ჩვენ შვილს რაღაცას ვატყობთ, შადნაშება მეუღლესთან გამხელა გიჭირდეს. საერთოდ აი ამ პრობლემაზე როგორ უნდა იმოქმედოს ადამიანმა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეხა ესეთი კითხვა ალბათ რამდენიმე წლის წინ დასმა საერთოდ აშება არც კი გაგვჩინო და აზრად, მაგრამ აი ხალხში უკვე იბადება ეს კითხვები, აი თუ ესეთი პრობლემა გვიდგას, ამ ხვთებით რომ რაღაცა შეება ესე ამ მიმართულებით განვითარდეს, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი, როგორ უნდა მოიქცეს აი ვიცი მოძღვარმა რა უნდა, საერთოდ აი რა როგორ უნდა დავიჭიროთ თადარიგი რომ შვილები არ გაგვექცენ და თუ პრობლემას ხედავთ როგორ მოვაგვაროთ. პირველ რიგში მინდა სანამ რა უნდა ვქნათ იქამდე მივალ, თქვენ წეღან მამაოს გითხეთ რომ არის ეს საქართველოში ეს არ მოხდება, ვფიქრობ ხალხო, საქართველოში ეს ხდება. ნაწილი უკვე მოხდა. ნაწილი აი ჩვენს თვალწინ ეს ყველაფერი ხდება. თქვენ თქვით ეს პროცენტაჟი, ხო, 21%-მდე ავიდა უკვე ეს მაჩვენებელი. საფრანგეთშიც არის იფსოსის კვლევა, იქ 20-21 ხომ შეიძლება, შეიძლება იქ 21 აქ 20, მაგრამ ბრიტანეთში საერთოდ საგანგაშოდ წავიდა, განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში მყოფი გოგონებს უნდათ ბიჭად ტრანსგენდერობა ბიჭად. განსაკუთრებით შეიტანეს უკვე. უკვე ქალთა უფლებების დაცვის საზოგადოებამ დაიწყო ზრუნვა ამაზე, რომ რატო ხდება ეს ქალებს, რატო გოგოებს, რატო უნდათ. ეს ძალიან მარტივია, რატომაც უნდათ, იმიტომ რომ გარდატეხის ასაკში მყოფი 10 გოგონდან 9 საკუთარი თავი არ მოწონს და როდესაც შენ მას ასწავლი, რომ თურმე შეიძლება ექიმები და მისი მშობლები შეცდნენ, რომ მას გოგო უწოდეს და ის ბიჭი იყოს, ხო? რა თქმა უნდა, ცოტა სუსტი ფსიქიკის მქონე ბავშვი თავისუფლად დაიჯერებს, რომ ის გოგო კი არა, ბიჭია. მაგრამ მე ამაზე არ მინდოდა საუბარი, რაც თქვენ წეღარ თქვით, ეს პროცენტაჟის ზრდა უცბად გამახსენ და გახსოვთ გადაცემებში ხან გურამსაც ეუნე, ბევრს ეუნე, რა სიგეშინიათ, გადამდებია? გახსოვთ რომ ამბობდით, რომ ეს არ შეიძლება ამის პრობლემა, რა არის გადამდებია? სულ დოხო არ არის რომ გადაგედოს და რა. აი ფაქტი. სტატისტიკაა, ჩვენ ხო არ მოვიგონეთ სტატისტიკა ოფიციალურად, აი ფაქტი ეს არის, რომ მრავლდება და რატომ მრავლდება? დიახაც ცოდვა გადამდებია. და როდესაც შენ ბავშვს თურმე პირველი კლასიდან უკვე ამას ასწავლი, ხო? რომ ეს ნორმალურია, ეგ შენ შეგიძლია, რა თქმა უნდა ეს მრავლდება მე. ამის შედეგი არის და თუ ვინმეს გონია რომ ეს საქართველოში არ მოხდება, ძალიან ცდება, მაშინ გადახედოს საქართველოს 20 წლის უკან და შეხედოს საქართველოს დღეს.
და დავინახავთ რომ ძალიან ბევრი რამეა შეცვლილი და კეთესობისკენ რომ თქვათ უკეთესობისკენ ნამდვილად არ არის შეცვლილი. ნამდვილად არ არის შეცვლილი. მამა დავითი წეღან ამბობდა აი რომ დღეს მართლაც მოგწონს ხო ეს რომ თავრობა რომ მაცხადებს რომ ღირსებით ევროპისკენ ხა ხვდებით ჩვენ ამის ქვეშ რასაც გულისხმობენ. Da günde gjerodes rom isini ase pikroben. Da realurat gadadgaven amobijebs. Tumtsaga ai realurat gadadgaven tu ara es kanomdeblobashi unda aisakhus. Kanomdeblobit unda aikrzalos propaganda LGBT teoriebis da ase shemdeg. Kanomdeblobit unda iknes amoghebuli antidiskriminatsiuli kanonidan is mukhli romelits რომელზეც თავად უწმინდესმაც კითხვა რომ ეს ცოდვაა და ცოდვას ადამიანი ვერ მიიღებს როგორც ნორმას ქართველი კაცი. Და ბოდიში მომარჩილ და კანონმდებლობაში უნდა ჩაიწეროს რომ LGBT პროპაგანდა მიუღებელია. არამხოლოდ დაწყებითი განათლების დაწყებით კლასებში, არამედ ზოგადად LGBT პროპაგანდა მიუღებელია და ზოგადად 21 საუკუნეში ხალხო რა ბედენაა, რა უბედურებაა სექსუალური ნიშით შექმნილი ორგანიზაციები და პარტიები. Ну сirtkhulze ugu agarla sirtkhuli agar arsebobs megoni. Zoga damandebot tabe religiur postulatebs sirtkhuli ogortsazit agar arsebobs. Samtsukharo is ari mamadavit ro sirtkhuli mand ar arsebobs tore tu davakvirdebit tsorad moazroni adamianebs ukve rtskhveniat tkvan an eshiniat tkvan rom LGBT nakhet rogono LGBT propaganda unda aigrzalos. Chven ukve gveshinia tkvat rom es ari sibilze. Რა თქმა უნდა, პირადად შეიძლება ჩვენ არ გვეშინია, მაგრამ ხალხს უყურებთ რომ ეშინიათ, ასე ფიქრობენ ჩვენსავით. ზოგიერთი მათგანი მთავრობაშიც არის. მაგრამ ეშინიათ ამის თქმა. აი მამაჩი, ის კითხვას იმ სამ კითხოს გავცეთავს, ეს რომ ესო დავაცოთ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, აი ფათაშორის ზო დასავლელი მოაზროვნეებიც იქ საუბრობენ იმას, რომ ჩვენი შეცდომა იმაში იყო, რომ რაღაცა უფლებრივ საუბარში გადავედით და სახელს არ ვარქმევდით. აი რაც ხა ზუსტად ეს მიგვიწვია. Რატომ არის ეს აი მნიშვნელოვანი იქნება ისო კიდე ახსნათ. აი სახელის დარქმევა რას ვებძვი და არა უბრალოდ თქმა რომ აი დედა და мама ჯობია ორ დედას. აი ესეთი რატომ არის მნიშვნელოვანი სახელის დარქმევა? იმიტომ რომ სახელი საერთოდ სახელი ასახავს ნებისმიერი არსების შინარს. ხო? ადამიანმა როდესაც დაარქვა ცხოველებს თავიანთი სახელები, დაარქვა მათი შინაარსიდან და არსობიდან გამომდინარე. ამიტომ რაღაც საგანს თუ სახელს თავისას არ დაარქმევ ის როგორ ვთქვათ შეძლებს რომ შეინიღბოს და ესე შენიღბული შეძლებს რომ მე მოიცვას ის არეალი თავისი ინტერესის არეალი და ბოლოს დაიკავოს თლიანად და განდევნოს ყველა მისი მოწინააღმდეგე რასაც ჩვენ ხედავთ მართალია სწორედ ამ უფლებრივში შევედით რაღაცა იმას შევედით და ბოლოს აღმოჩნდა აგერ ჩვენთვის რატოა კარგი ეს ყველაფერი და ჩვენ ხედავთ რა მოიტანა ამან ჩვენს ძალიან ახლო და ძალიან შორეულ მეზობლებშიც. ხედავთ თანათი ხედავთ. და წეღან мама დავითმა თქვა რომ ამას არც არავინ აღარ მალავს, მართლაც არ მალავენ. ა ვინ აფინანსებს ამ ყველაფერს? ვისი ინტერესები ამას ჩადებული? რატომ არავინ არ მალავს? ეს ამბობენ პირდაპირ. უბედურება რა შეიძლება რა მე ვერ გამიგია და ალბათ ბევრ ჩემნაირს ვერ გაუგია ჩვენ რატო ხუჭავთ თვალებს აი ეს არის უბედურება ჩვენ ვხუჭავთ თვალებს აი თუნდაც ვიძახით ღირსებით ევროპისკენ მაგრამ ამავე დროს თვალები გვაქვს ფართოდ დახუჭული რომ არ დავინახოთ და არ თქვათ ის პრობლემები რომელიც ამ ყველაფერს მოაქვს რატომ იმიტომ რომ აი ამ რაღაცა ყველაფრის უკან მატერიალურ ესე ვთქვათ სარგებელს ხედავთ და მე თუ მკითხავთ თუ მატერიალური სარგებელი ჯობნის ღირსებაზე ფიქრს და ამის გამო ჩვენ თვალებს ხუჭავთ მაშინ უკვე ღირსება დაგვიკარგავს და არ მგონია რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას ღირსება აქვს დაკარგული და ურჩევნია რომ мама დავითმა რაც თქვა წეღან რატომ გაურბიან ლაპარაკს ამ თემაზე? რატო არავინ არ საუბრობს ამ თემაზე? იმიტომ რომ იციან რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ღირსეული ადამიანია და არ გაცვლის რწმენას, არ გაცვლის თავის სოფხედველობას მატერიალურზე. და ამაზე თუ საუბარი გაიხსნება, საქართველოს უმრავლესობა მიხვდება რომ მოიცა, მოიცა. ესეთი ეს რა გვინდა ჩვენ? ეს არ გჭირდება ჩვენ. გირჩენია ვიშიმშილოთ და ეს არ უნდათ. მაპატიეთ ისე იმ ბიჭს და უბრუნდები, ამიტომაც დასაჯეს ის ბიჭი, ესე უბრალოდ უნდათ რომ დასაჯონ ასე
ამ კაცრად იმედიმაქ რომ ვერ დაჯდიან და იმედიმაქ რომ ამის დამკვეთები რომელიც მე არ ვარ დარწმუნებული ვარ უფრო სწორედ რომ არ არის ქვეყნის შიგნით ამის დამკვეთები ქვეყნის გარეთ არიან აი ის კითხვასო დაუბრუნოთ რომელიც დასაწყისში დავშთე კონკრეტული ადამიანის პრობლემას რომელიც იყო მოძრავი როგორ უნდა მოიქცეს ეს აი ამ პრობლემას აი არა ტრადიციული ორიენტაციის მიმართ გადახრას მოდით ესე ვიტყვი როგორ უნდა მოვქცეულიყავით იქიდან დავიწყე იმიტომ რომ შესაძაც ჩვენ ბავშვ უკვე ამჩნევთ ამ გადახრას უკვე დაავადება ძალიან შორს დასულია. უკვე მიშვებული დაავადება. მე ვიტყვი როგორ უნდა მოუქცეულიყავით. როგორ უნდა მოუქცეულიყავით და 90-იანი წლების ბოლოს, როცა იწყებოდა ეს ყველაფერი შუახნებიდან ბოლოს. როდესაც გამოდიოდა ეკლესია და ამბობდა რომ სკოლაში შეაქვთ ესეთი განათლება და გამოფხიზლით ხალხო. აი მაშინ უნდა დამდგარიყო ხალხი ფეხზე და ყველას ერთხმად უნდა გვეთქვა რომ ეს არ არის სწორი ეს არ არის ჩვენი შვილებისთვის სასარგებლო და ეკლესია რომ გაუშვით სკოლებიდან და შემოიტანეთ სექსუალური განათლება ეს არ შეიძლება. აი ექიდან უნდა დაგვეწყო. მეორე რა უნდა ვქნათ ახლა? როდესაც შვილს სკოლაში ვაგზავნით არ უნდა დავივიწყოთ რომ იქ ყოფნის დროს ის შვილი განათლებას იღებს და უნდა მივაქციოთ ყურადღება რა განათლებას იღებს იქ. და თუ რაიმე იქ ჩვენ არ მოგწონს ჩვენი პოზიცია მკვეთრად უნდა დავაფიქსიროთ ყველას წინაშე და არ უნდა შეგვწყვეს ამის. და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი კი არა უპირველესი და ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი ბავშვს უნდა ავუხსნათ მისი ნებისმიერი საქციელი რომ გამოიწევს მის ცხოვრებაში რაღაც შედეგებს და კონკრეტულად აი ამ სიბილწეს რასაც თქვა მამათმავლობა ქვია ან თუნდაც არ იყოს მამათმავლობა უბრალოდ გარყვნილი ცხოვრების წესი, რომელსაც სამწუხაროდ დღეს ჩვენთან ჯანსაღი ცხოვრების წესის ქვეშ სთავაზობენ ბავშვებს, როგორც ყველაფერს ესე ვთქვათ შეფარულად, ხო? ამ ყველაფერს აქვს სულის წარმწმენელი შედეგი და ამ ბავშვს და ასეთ ადამიანს, რომ მოელი საუკუნო წარწმენდა და ცეცხლი გენიაში, აი ეს უნდა აუხსნა. და უნდა შეაყვაროს ღმერთი შობელმა ბავშვს. ჩვენ სამწუხაროდ როგორ ვიქცევით, გაუშვებთ ბავშვებს სკოლაში და არც ვკითხულობთ საერთოდ რას ასწავლიან, როგორ ასწავლიან. რატომ? იმიტომ რომ დაკავებულები ვართ ჩვენი საქმეებით. ოჯახში სამწუხაროდ ხედავთ ჩვენ რომ დედა, мама, ბებია, papa ყველა მუშაობს და ბავშვისთვის არავის არ ცალია. მახსენდება ლუკა ყირიმელის საოცარი სიტყვა ბავშვთა აღზრდის შესახებ და იქ ამბობს რომ სკოლა ვერ ჩაანაცვლებს ოჯახის აღზრდას. გამორიცხული ამას ვერ ჩაანაცვლებს. ოჯახში ბავშვებს დედა უნდა ზრდიდეს, მაგრამ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ დედებს ამის დრო არ აქვთ და არც ენერგია, დედები კაცები ვიჩრომობენ უკვე. აღარ აქვთ ამის ენერგია. და ამ ყველაფერს რომ ესე უყურებ, მე რა თქმა უნდა არ უნდა გიკვირდეს, ხო? არ უნდა გიკვირდეს, რომ ბავშვი ხელიდან გაგვექცა. ამიტომ ჩვენი შვილები ჩვენ თვითონ უნდა გავზარდოთ და ჩვენ თუ ახლა ღმერთს გადავაბარებთ ჩვენ საქმეს ეგრე არ გამოვა, ისე ლუკა ყირიმელი ამბობს ამას, რომ შენო როტირი ხარო და ევედრები ღმერთსო, შენ თვითონ უნდა გეზრუნო, შენ საქმეს ღმერთი არ გაგიკეთებს. ღმერთზე მინდობის არასწორი გაგება. არასწორი გაგება ღმერთზე მინდობის, ჯერ შენ ყველაფერი გააკეთე, რაც შენ გინდა რომ გააკეთო და შეგიძლია რომ გააკეთო და მე რა თქმა უნდა ცალსახად ღმერთს უნდა მიენდო, აბა ჩვენი რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ არაფრის და მთავარი რა არის, რაც მინდა რომ ხაზგასმით თქვა და განსაკუთრებით პედაგოგებს მინდა რომ პედაგოგებმა მინდა რომ მოისმინონ ეს რასაც მე არ ამბობ, უფრო პირი ამბობს. და მშობლებმაც რა თქმა უნდა, მინდა პირველი პედაგოგი მშობელია, ხო, მაგრამ განსაკუთრებით მასწავლებლებს, იმიტომ რომ მათ თვალწინ ხდება ეს. შეიძლება ჩვენ მშობლებს რაღაცა გამოგვეპაროს. კიდევ ვიმეორებ იმდენად ყველა ელემენტარული ლუკმაპურის საშოვარზეა გადაგებული, მაგრამ პედაგოგები ამას ყველაფერს ხედავენ. მათ თვალწინ ხდება და მათ ვალდებულება აქვთ ხმა ამოიღონ. მათ არა აქვთ უფლება გაჩუმდნენ არაფრის გამო. და რას ამბობს ოქროპირი? რომ მშობლები და მე დავამატებდი პედაგოგებიც ასევე, რომლებიც შვილებს ქრისტიანულად, სათანადოდ ქრისტიანულად აზრდიანო, შვილების მკვლელებზე უარესები ხდებიანო. და რატომ? ნახეთ რა არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ შვილის მკვლელიო ფიზიკურად მკვლელი შვილისო სულს და სხეულს განაცალკევებს ერთმანეთისგან და ამის მეც ვერაფერს არ შვება.
მაგრამ შვილის არასათანადოდ აღმზრდელი მის სულსაც და სხეულსაც ცეცხლის გენიაში აგდებს. ხო წარმოგიდგენიათ რამხელა სასჯელს დაექვემდებარება ასეთი ადამიანი, ხო? თან ახეთ წმინდა წერილი რას გვეუბნება, რომ გვაფრთხილებს არ შეურაცხყოთ ერთი მცირე თამათაგანი. ფრთხილად იყავით, არ შეურაცხყოთ ერთი მცირე თამათაგანი, რამე თუ გეუბნებითო, რომ მათი ანგელოზები ღვთის წინაშე დგანან და მამაჩემის სახეს, რომელიც ზეცაშია, იმას შეღაღადებენ და იმას უყურებენ. ამიტომ თითეული ბავშვის შესახებ ჩვენ ღმერთი მოგკითხავს. ეს რაც უფრო მაღალი თანამდებობა გიკავია ქვეყანაში, მით უფრო ყურადღებით უნდა მოისმინო. დიდი მადლობა მამარჩელ. რამდენიმე კვირის წინ თქვენც მონაწილეობდით, კონფერენცია გამართა სამღვდელოებისა და მათ შორის მედიცინების წარმომადგენლები და იქ ბევრ საკითხზე იყო საუბარი, აი გარყვნების პროპაგანდაზე, სავალდებულო ვაქცინაციაზე და ზოგადად მედიცინები საუბრობდნენ საშიშ ვაქცინებთან დაკავშირებით, რომელი ღირს, რომელი არ ღირს. თუმცა კიდე ერთი თემა, რომელიც იქ იყო გაჟღერდა, რომელზეც მე მინდა რომ ჩვენი მაყურებლის ყურადღება და თქვენც კითხვით გადმოვიდეთ, ეს არის ერთის მხრივ დემოგრაფიის საკითხი, მაგრამ მეორეს მხრივ ის მთავარი შემაფერხებელი, რაც დემოგრაფიას უშლის ხელს და რაც არის თავისთავად ძალიან დიდი ტრაგედია და ცოდვა. საუბარი მაქვს აბორტზე, ხო, რომელიც ასევე აი ლიბერალური თითქოს რაღაცა თავისუფლების და სიყვარულის იდეოლოგიის გამოცხადებულია ქალის უფლებად, გამოცხადებულია რაღაცა სიკეთეთ, ერთ-ერთ მთავარ უფლებად და ზოგადად როგორი ამაზე ეკლესიის დამოკიდებულება და აი აბორტის თემასთან დაკავშირებით საინტერესოა თქვენი აზრი. დიახ. Პირველში გამოხმაურა მამაარსის 2-ოდეს სიტყვით მშობლების და პედაგოგების ვალდებულები არიან რომ ხმა მოიღონ, როცა რამ არასწორი ხდება. ვალდებულები არიან მორალურ პლანში. მაგრამ სიტუაცია ისე მიდის, რომ პედაგოგები არიან, რასაც ჩვენ უყურებთ, შეშინებულები, მათ ფაქტორად აბულინგებენ ბავშვები, რომ არ არის საუბარი იმაზე, რომ პედაგოგის ახაზავს ან ხელს უნდა ურტყავდეს და ასე შეურაცხყოდეს ბავშვს. არა. შენიშვნის მიცემაზეც კი უკვე ბავშვისგან შეურაცხყოფილი ხდება პედაგოგი. ასეთი პედაგოგი უკვე აღარ არის ავტორიტეტი და მისგან ცოდნის მიღება უკვე საეჭოა. და მე მახსოვს, რომ წინა ხელისუფლების დროს ყველანაირ ავტორიტეტს უნდა დაუწყეს ბრძოლა. აი დღეგამოშვებით ტელევიზიით გაჩვენებდნენ, რომ ამ ექიმ, რომელმა ექიმმა, რომელიც შეცდომა და ნაშაული ჩაიდინა, პედაგოგმა რა გააკეთა. რა თქმა უნდა, ხა ქუჩის ავტორიტეტზე თუ არის საუბარი, ეს სხვა არის და ეს ასე არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, და ეს მიუღებელია. მაგრამ საზოგადოებაში არიან და უნდა იყვნენ დაფასებული ადამიანები, რომელსაც პატივცემ უნდა სცემდნენ ახალგაზრდები. და თამარიოს კრიმინალებზე არ არის საუბარი, საუბარია დამსახურებული სფერო წარმოადგენს. არა, მერ დაგიფაროს, რა თქმა უნდა. და მათ შორის პედაგოგი უნდა იყოს ავტორიტეტი. და ისე უნდა ასწავლოს, არ უნდა იყოს შეშინებული, რომ ან ბავში, ან რესურს ცენტრი, ან ვინმე ისე დღეში ჩააგდებს, რომ მას ну, ყველაზე კარგ შემთხვევაში სკოლის დატოვება მოუწევს, თან ცუდად დატოვება მოუწევს. გლის ბილეთით დატოვება მოუწევს. ეს კატასტროფაა. ამაზე და ნუ აქ ერთის თემაა კიდე და გავჩერდები, სკოლებში ჩაშლის, თუ უკვე ჩაშლილი არა, ჩაშლის ზღვარზეა საკოგნიტიო პროცესები. ცოდნის მიღების პროცესი ძალიან ამორფულ მდგომარეობაშია, ძალიან კრიტიკულ მდგომარეობაში ვართ უკვე. გუშინ მინისტრი საუბრობდა ერთ თემას და მე გულდასმით შევეცადე მომესმინა. ეს თემები არ იყო განხილული. იქ რაღაც საორგანიზაციო და სხვა საკითხები გავიგე, კარგია, თუ სკოლას გაარემონტებენ, გავიგე, მაგრამ სკოლაში ბავშვებმა უნდა ისწავლონ. ლამაზად გამოყურებადი სკოლა და ლამაზი ექსტერიერის სკოლა, ნუ კარგია, სასიამოვნო უნდა, მაგრამ იქ უნდა იყოს შესაბამისი ხარისხის განათლება. ეს წრითი წლად დადის დაბლა. რა შეეხება იმ თემას, რაც ჩვენ საუბრობდით, აბორტების თემას. ჩვენ აი ამაზე ჩავეკითხებით, რა აბორტებზე გადავალთ და მე გადავიდეთ აი თქვენ საუბროთ. აი ავტორიტეტების მოშლის თემა, თითქოს ეს აკადემიური განათლების დონის დაცემა, ხო არა მარტო ზნეობრივი. ესეც ალბათ შემთხვევით და თავისთავადი პროცესი არ არის, ხო? რა არის ამის მიზანი?
მიზეზი რატო აკეთებინა მას აი ამაზეც ვისაუბრეთ და შემდეგ გადავიდეთ მაშინ აბორტების თემაზე. რაღაც ნახეს ხოლმე ვახსენე ახლა რაღაც აღარ გავჩვედები რაც ასწავლა უცხოეთმა იმ წინა ხელისუფლებას ის განახორციელეს აქ. თქვენ არ გახსოვთ როდის დაიწყო პატრიარქის ლანძღვაგინება და აღარ გავჩვედები ის ბილცი ანიმაციური ფილმები რომელიც პატრიარქზე გავრცელდა და იქ თუთფერიძეები და საიდან მოდიდა როგორ საიდან უბერავს ეს სიო თუ ქარიშხალი ეს ყველაფერი ვიცით ხედავთ და მე მგონი ამის გამკეთებლები მოსახლეობის მოთმინებას ცდიან. რაც შეეხება აბორტებს, ბოდიში მამო, მოდით ის თქვათ, აი სექსუალური განათლებიდან გადავიდეთ. ამ განათლების შეტანას რაღაცა მიზნები ხო ქონდა, დეკლარირებული მიზნები ხო ქონდა. პირველი ის რომ თქვათ სქესობრივად სქესობრივი გზით გავრცელებად დაავადების რაოდენობა დაწეულიყო. აბორტების რიცხვი შემცირებულიყო. თქვათ ისეთი ნაადრევი სქესობრივი ცხოვრების დაწყებას ახსნა. დიახ, თუნდაც სქესობრივი ნიადაგზე ჩადენილი დანაშაულების ეს ჩადენილიყო. არც ერთი ეს დეკლარირებული მიზანი არ შესრულებულა. სამაგიეროდ რა მოხდა? შემცირდა შობადობა. და აი ეგ ერთ-ერთი მონაცემი მაქვს 1967 წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში 250,000 თიმატა აბორტების რიცხვმა, ხოლო 13-დან 19 წლამდე ასაკის მოზარდთა რიცხვი 40,000-ით შემცირდა. რაც შეეხება თავად აბორტს. დოგმატური ღვთისმეტყველების წიგნში პირდაპირ სადაც საუბარია სულის წარმოქმნის, თქვა თავიდან თეორიები იყო მე ეკლესიამ რომელიც მიიღო თავის სწავლებად. პირდაპირ წერია რომ განაყოფიერების წუთიდანვე ბავშვს ჩანასახს ჩანახი არის ბავშვი, იმიტომ რომ მას აქვს სული. მაშინ ზიგოტას განაყოფიერებულ კვერცხ უჯრედს უკვე აქვს სული. და მას აქვს როგორც ხეული და მეორეა რომ ეს ხეული მცირე ზომისაა და აქვს ასევე სული. ბავშვი თუ არ დაიბადა ის ვერ მოინათლება. თუ ვერ მოინათლება ის სამოთხეში ვერ წავა. ანუ გამოდის რომ დედა რომელიც ასე იქცევა როგორც რომ აბორტამდე მიდის კლავს შვილის როგორც ხეულს ასევე სულს უშვებს ჯოჯოხეთში. და მე აქ იქაც თქვი კონფერენციაზე რომ ზოგიერთ ხალხს ქონია ასეთი წესი რომ ქონდა უწინ სიკვდილმისჯილ ადამიანს გრძელი თოკის მარყუს კისერზე ჩამოაცავდნენ სოფლის მცხოვრებლები ამ მარყუს წევდნენ და წევდნენ რომ რომელიმე ერთ მათგანს არ დარქმეოდა იმ სიკვდილმისჯილის მკვლელი. როგორცაც ვენდეტას თავიდან ასაცილებად იყო ეს, მაგრამ ჩვენც თუ ამ თემაზე ჩუმად ვართ ხალხო. მაშინ ყოველას არ ჩაგვივლია იმ თოგზე ხელი, რომელსაც ყოველად ვეწევით, რომ საბოლოოდ მოვახშოთ. ხომ ასეა? და ამიტომაც ვთხოვთ ხელისუფლებასაც, ვისაც ხელეწიფება ამის გაკეთება, საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს, პარლამენტარებს, რომ აბორტი დაჯდეთ ქმედებად გამოცხადდეს. რომ არ იყოს მისაღები, არ იყოს დაშვებული ეს. ეს არ მხოლოდ ამ დემოგრაფიულ კატასტროფებს ქმნის, არამედ ადამიანების საომავლო ხვედრს დაღში აგდებს უკვე გითხარით. ადამიანებს, ისინი ადამიანები არიან. და თუ კი მე და თქვენ გვაქვს სიცოცხლის უფლება, ვის და იმ უცლად ყობავს აქვს უფლება და ჩვენ გვეუბნებიან რომ უნდა გაუფრთხილდეთ დედას, რომელიც აბორტს იკეთებს და კლინიკაში გაკეთეს აბორტი და არა იქ და არა იქ. გავიგე, მაგრამ იმ ბოშფარა დააშავა. ყველის უფლებას იცავ და მსხერპის უფლებას არ იცავ. აქ კიდე ერთი თემა მიდა ეს დეტალების დაზუსტება. თქვენ ახსენეთ, რომ პირველივე წამიდან ჩანასახს აქვს სული, ხო? დიახ. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ჩასახვის საწინააღმდეგო აბები, რომელთა ნაწილი შეიძლება კი რა თქმა უნდა ხელოვნურად თავის დაცვა წოდება, მაგრამ ხალხი ვერ კვევა და სინამდვილეში მაგ დროსაც არის ხოლმე აი აბორტის შემთხვევა, ხო? ქიმიური აბორტებს ეძახიან, მედიკამენტოზურს. ესეც იგივე აბორტი გამოდის, ხო? რა თქმა უნდა, არ ჩაისახება თუ ჩაისახება და მეორე მოიშლება, ეს ეკლესიის სწავლებას ეწინააღმდეგება. ეს ცალკე სასაუბრო თემაა კიდე, მაგრამ ეკლესიისათვის ეს თემა მიუღებელია და ეკლესია რეალობაში ყოფნა სასწავლის ადამიანებს. ეკლესია სიკეთე სასწავლის ადამიანებს და ერთ-ერთი სიკეთე ის არის, რომ როცა შედგება ოჯახი და ნაკურთხია ეს ოჯახი, მაშინ უნდა გამრავნდნენ კიდეც.
Madalama David, amar çetkoy ragatsis tkma ksurdas da. Tsegana ay avtoritetebze ro saubrobdit, upravot, amis tkma mindoda ro. Ay avtoritetebis moshla da vetankhvebi ratkma unda 100% it es iqo mati mizani, magram chve rogorts vitsit samqaroshi tsarieli adgili archeba. Amito mati gegma iqo ro avtoritetebi moeshalat is avtoritetebi romelits khels utsqobda ghirseuli momavlis aghzrdas. Da matnatsulat chaarnatsules avtoritetebit romeli chven khedavt kho vinarian dges ai shekhedet ra chveni shvilebistvis avtoritetebat vinarian dasakhulebi kho ragats hausebi mausebi imash vigats adamianebi nu ai saertot ra khalkhi ari da saertot vis ekitkhebian azrs kveqnis shesakheb misi momavlis shesakheb da chveni shvilebistvis vin dasakhes avtoritetebat ai es ari qvelaze mishnelovani da amaze unda gavamakhvilot kuradgeba ro ra khdeba ერთი მხრივ, ერთი ხელით ინგრევა ავტორიტეტები, კიდევ ვიმეორებ, რომლებიც არიან იმის გარანტი, რომ ქვეყანას ღირსეული მომავალი გაეზრდება, ზნეობრივი მომავალი გაეზრდება და მეორე ხელით ხელს ვუწყობთ, ეს იქნება ფილმებით, სერიალებით, შოუებით თუ არა აქ რითი მნიშვნელობა ისეთი ავტორიტეტების წარმოსახვა ჩვენი შვილებისთვის, რომლებიც ხელს უწყობს რას? აი, ყველაფერს, რაც ჩვენ ხედავთ და არ მოგწონს. ამიტომ აი ამაზეა დასაფიქრება. ბუდიში ალექსანდრე ვინ იყვნენ და ვინ იყვნენ ავტორიტეტები? დავით აღმაშენებელი ხომ მოგწონს? Და ხომ ხშიად ვსაუბრობთ. ვახტანგ გორგასლანს ვიტყვით ხოლმე, ცოტა ხნ ისინი გამეხარდა რომ პარლამენტის თავმჯდომარე მის სახელი ახსენა ისე იმ კონტექსში როგორც საჭირო იყო და ძალიან გამეხარდა რომ ბერძნების სიყვარული არ დაივიწყო თქვა. აი ეს ქართული ცნობიერება ამ ვექტორზე მიდის. Და რატომ იყვნენ ისინი დიდები ამაზე კი არავინ აღარ ამახვილებს ყურადღებას რატომ იყო მაშინდელი იმათი თანამედროვე თანამედროვე საქართველოს დიდი და დიადი იმიტომ რომ ისინი სარწმუნოებრივ საკითხებს ყველაზე მნიშვნელოვან ადგილს უთმობდნენ თავად მორწმუნე ადამიანები იყვნენ და გალობანისთან ისინი წაიკითხავ და გაუგნდები გაუწდები რა წუხს რა აწუხებს კაცს David აღმაშენებელი ბრძანებს რომ მე უამრავი ცოდა ჩამიდენიაო უფალს შეღავადებს მაგრამ რაც შენ მახვთის მეტყველებმა მე მასწავლესო იმის იქით არაფერი არ გადამოხევიო აი ეს ჩვენი ავტორიტეტი ეს უნდა იყოს და დღეს რას გეუბნებიანი უცხოელი მამარჩილი ამბობდა უცხოელი ვიღაც კონკრეტული ადამიანები თუ ჯგუფები არის რომელიც თანამედროვე თაობის ავტორიტეტები არიან და ეს ადამიანები ამ დროს ისაბათ ტექნოლოგია მათთვის მართვის საზოგადოებისთვის ჰოლივუდის სახეობები იქნებიან ვიღაცა შეგა სპორტსმენიც იყოს. დიახ, ამით დაიწყეთ ჩვენ საუბარი. რომ მართვადი საზოგადოების ჩამოყალიბება ძალიან კარგად ხდება იმ მეთოდებით, რომელთაზეც ჩვენ აქვს საუბარი. მათ შორის ეს არის, რომ ჩვენი მიზანი უნდა იყოს უბაძავდეთ თქვათ აი იმ კონკრეტულ ადამიანებს. სკოლებში რომ ასწავლი ზოგიერთი ცნობილი მამათმავალი ადამიანის ცხოვრებას ცხოვრება ჩაწერილია ზოგიერთ მუსიკის ციკში მუსიკის ციკში ელტონ ჯონის ცხოვრება უნდა ასწავლოს სკოლაში თუ შორის ქართველია ის თუ არის დიზაინერი გასალია იმის ცხოვრებაზეც არის ნუ ეხლა ზოგადად ეს ჩვენი სირცხვილია ჩვენი თანამედროვე საქართველოს სირცხვილია რომ პრეზიდენტი საპატიო მოქალაქე დიახ პრეზიდენტი ჩავიდა და ჯილდო მიართვა იქ, ისაც ხوار ჩამოდის ახლა არეკადრება გუიმ საქართველოსი უკაცრავად. იქ ჩავიდა, იქ მიართვა ღირსების медаლი უღირსებო მდგომარეობისათვის და თბილისის მერმა საპატიო თბილისელობით დააჯილდოვა. აღაშფოთა მე დარწმუნებით ვიცი რომ ამ ნაბიჯით თბილისის მერმა აღაშფოთა თბილისელებისა და ქართველების დიდი უმრავლესობა უდიდესი უმრავლესობა და მათ შორის საკუთარი თანაპარტიელები აღაშფოთა ძალიან. ეს დანამდვილებით იმ რისების ორდენის სხვა ლაურეატები ვინც იქ ესწრებოდნენ ისინი იმათაც ერთ სახე ქონდა რომ მეგონი ყველაფერზე მაქვს ნიჭიერიო ნიჭიერი და უარგისია ისა საშიში ნიჭიერი ადამიანი რომელიც არის ცუდ პოზიციებზე ისა საშიში თორე უნიჭო და არაფრის მაქნისი მამაც და ეს ავტორიტეტის თემა ხო ჩვენც ხვდებით და ისინიც ხვდებიან რომ ავტორიტეტი მნიშვნელოვანია ადამიანის ფორმებით ჩამოყალიბებისთვის. აი უშუალოდ ოჯახშიც ხო ოჯახშიც არის ძალიან მნიშვნელოვანი მამის ავტორი მამის პატივისცემა
დედის პატივისცემა, უფროსი თაობის პატივისცემა. ეხლა ჩვენ აი იგივე ეს ბავშთა კოდექსის თემიდან გამომდინარე, ხდება ამოტრიალება საკითხის და რაღაც აი აი ეს კოდექსი გამსჭვალულია იმით, რომ მშობლებმა უნდა ცენ პატივი ბავშვებს, ბავშვებს გასაგები უნდა ცე პატივი, აი ხვდებით ხო ამ შეპირისპირებით და აი ეს აქეთ კითხვები ჩდება საზოგადოებაში, რომ ამდენად მნიშვნელოვანია შვილებს ვასწავლოთ მორჩილება. თანამედროვე სამყაროში აბას თავისი გამოწვევები, აი რა დონეზე შეიძლება სიმკაცრის გამოჩენა, რა დონეზე შეიძლება თოთა რთული დავალებების მიცემა, ეს რთული მორჩილებების მიცემა ბავშვებს, მონასტრული იმით რომ თქვა ტერმინოლოგიით. ასეთი ტიპის კითხვა იყო შემოსული და აქედან გამომდინარე სურს აი ეს კითხვა დაგისვათ. პირველ რიგში რა თქმა უნდა ყველა ადამიანს თავისი ძალის მიხედვით უნდა მოვთხოვოთ. მშობლის მოვალეობაც უპირველესი ის არის, რომ საერთოდ ესე რაღაც ერთ წესს ვერ მიიღებ. ერთი წესი არის, რომ კარგად უნდა გაზარდო შვილი, ეს ზოგადი წესი. დანარჩენი თითოეული შენი შვილი კონკრეტულად უნდა შეისწავლო და თითოეული მათგანის ძალების შესაბამისად დაადომას, დავარქვათ მართლა მორჩილება. დავავალოთ მას საქმეები, რომელი უნდა გააკეთოს, როგორ უნდა გააკეთოს და რანაირად უნდა გააკეთოს. და აუცილებლად ამის შემდგომ უნდა გავაკონტროლოთ, აკეთებენ თუ არ აკეთებენ. და რაც თავარია, ყოველთვის უნდა შევეცადოთ, რომ სამართლიანები ვიყოთ. უსამართლოდ თუ დასაჯე ბავშვი, თუ ბავშვმა შეატყურო შენ მას უსამართლოდ და მრისხანებიდან გამომდინარე სჯი და აკისრებ იმ მოვალეობებს, რომელიც მისთვის შეუსაბამო არის, უბრალოდ ამით იმას მივახცევთ, რომ ამ ბავშვს, როდესაც გაიზრდება, შეზულდება ზოგადად მორჩილება და იფიქრებს, რომ მორჩილება არ არის სათნოება, რომელიც ღვთისთვის ყველაზე მეტად საყვარელი სათნოება, არამედ იფიქრებს და თავის თავში დააკავშირებს სინონიმად მორჩილებას მონობასთან და თავისუფლების შეზღუდვასთან. რაღაც უხეშობასთან და უხეშობასთან, უსამართლობასთან და დაჩაგვრასთან. და რაც თავარია, აი როგორ მინდა ეს თქვა რა, აღზრდა რა არის, ხო? აღზრდა არის მაგალითად აი დურგალი. დურგალი, როდესაც რაღაცის გაკეთებას ცდილობს, უპირველეს ყოვლისა არჩევს რომელი ხემასალა შეესაბამება აი ამ ავეჯს. და იმის ზოგიერთი ხემასალა კარგია კვეთისთვის, ზოგიერთი ხემასალა რომელიც ძალიან კარგია თვისობრივად, მაგალითად ფანჯრების და კარის გასაკეთებლად, უარგისია კვეთისთვის. ხო? აი ამ მიდგომით უნდა შობელიც მიუდგეს საკუთარ შვილს, რისთვის არის კარგი, რა შეუულია, რა არის მისი ნიჭი და იმ ნიჭის მიხედვით უნდა განავითაროს. და რაც შეეხება პატივისცემას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, თუ აი ამ საძირკველს მოანგრევ, მე ვერაფერს ვერ ვერც ბავშვს აღზრდი და ვერაფერს ვერ იზამ. და რა არის საძირკველი პატივისცემა მშობლების? 10 მცნება არის ორნაწილად გაყოფილი, ვიცით ახლა, ხო ეს? მაგრამ შეიძლება მოსახლეობა ვიღაცამ არის. ის საინტერესოა. 10 მცნება ორნაწილადაა გაყოფილი. პირველი ნაწილი ეს არის ადამიანის და ღმერთის ურთიერთობის მარეგულირებელი, თუ შეიძლება ესე თქვა, ღმერთმოპატიე. მეორე 6 არის ადამიანის ადამიანთან ურთიერთობის მარეგულირებელი. მეორე ნაწილი ადამიანის ადამიანთან ურთიერთობის ნაწილი იწყება ასეთი მცნებით: პატივი ეცი დედასა შენსა და მამასა შენსა. და მთავარი რა არის, ნახეთ, შედეგი ამ ყველაფრის. თუ გინდა დღეგრძელი იყო და კეთილი გეყოს შენ. ანუ როგორც ეს ხო ღვთის სიტყვა, მას ხო არ ამბობს, სადა დედა, სადა მიწა წახდება, მაგრამ ეს არ შეიძლება, სიტყვა არ შეიძლება ღვთის, ხო? ამბობს, რომ თუ გინდა დღეგრძელი იყო და კეთილი გეყოს ამ ქვეყანაზე, მაშინ პატივი ეცი დედას და მამას. ამ ცნებას ვინც გვიტრიალებს, იმას ჩვენი შვილების უბედურება უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცალსახად უბედურება მოა. მე დგანას ადამიანს ფიქრობს, რომ რა დააშავე, რა დააშავე, რა დააშავე. მაგრამ რა დააშავა მართლა იმ ბავშვმა, რომ ასე ასწავლეს პირველ კლასში, რომ შე მართლა პირველი კლასიდან იწყება, არ ეგონოს ვინმეს, რომ ხუმრობთ რა. პირველი, მეორე, мама დავითმა კარგად თქვა, რომ პერსონიფიცირება არ შეიძლება, თუ დღეს შეიძლება ბევრმა იფიქროს, აი ჩემი შვილის მასწავლებელი კარგია, მაგალითად ჩემი უთხრეს სკოლაში, ჩემი შვილის მასწავლებელი ძალიან კარგია, მე პოლიციაში დარეკე. გულწრფელად გეტყვით, რომ ჩემ შვილებს აი დამრიგებლები ვინ შეხვედრია, არც ერთი ცუდი არ შეხვედრია და ყველა ისეთია, რომ ცდილობს, ხა ამასაც რო ვამბობ, აი უცბად გონებაში გამო შემეშინდა, რომ რამე არ დასაჯონ ის ადამიანები. მაგრამ ცდილობენ, რომ სწორად ასწავლონ, მაგრამ პერსონიფიცირება ხო არ არის სწორი. თუ ეს კურიკულუმში ჩაიდო, ხვალ დატრენინგებული სხვა მასწავლებელი რომ ის სხვა მას არასწავლის. და კიდევ იმები რასასწავლიან? პირველი
ჩემი მეგობარია ნიუ-იორკში ცხოვრობს. Პირველი ნომერი ცით რა ჩააწერინეს. Პირველ კლასში რო შევიდა ბავში. Პირველი ნომერი ჩააწერინეს სამსახურის და უთხრეს: "დედა და мама თუ უსამართლოდ მოგექცევა, აი აქ დარეკეო." აი პირველი რა ასწავლეს ბავშვს. Სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, იმამებო თუ გაქვთ აი რაღაც სათქმელი ბოლოს. Dağıtmak durusta şimdi kitabı mı çıktı bitmek üzere. Söylerdi tuttu tuttu hadi avtoritede bizde sahur olabilir. Mesela tıkan da gamak sende tuttak nesin sahur ay bolup eriyor diye am temiz var mı söyle euro kavşır istatus nede kavşır ya bide sahur bari olsun mido da gamego bin mezgar olmayı çünkü ne davrunde çünkü ocakşı euro miyar bizi o sakatlı romel tavis gamin tarabis romel momenti iyi o Avrupa. Da ne ertet sağ muhtarım Suhan Sabah Orbelyanis, Magaldik Çavida, Avrupa'şı, ta ikro... Ta Suhan Sabah Orbelyanis, uddesim uazıroğunluya da uddesim zeraliya. Magram, arşeyleba autoritet iğo samkutrit. Ayamist kvamin da me. Arşeyleba tanamedoru akhalgazabiz autoritet iğo samkutrit. Vider ik Çavida da Suhan Sabah Orbelyanis. Sakuan moci pula sakşi, ma sakutar sartunayba suğalata. Uarit kvam, artmanindebulubaze, gaxta papisti de Çavida ik. Ta tavis... მოგზაურობა ევროპაში ის ნათლა დასახავს წერს იქ როგორ უხარია რომ პაპას ფეხსი აკოცა და ასე შემდეგ და იქიდან რაც ჩამოვიდან და კი იცით არაფერი და თუ ჩვენ ასეთ ოჯახში ვრუნდებით რომ იგი არაფერს არ გვაძლებდნენ არასოდეს და ფეხებს უკოცნით და ჩვენ მაინც ფეხებს უკოცნით ჩვენ ასეთი სვლა არ გვინდა ჩვენ ამის წინააღმდეგები ვარ და ვაპროტესტებთ მაშინ დიდი მადლობა მამა დავით დაგემშვიდობებით მაყურებელ შევახსენებ ჩვენი სტუმრები იყვნენ დეკანოზი დავით ლასურაშვილი და დეკანოზი არჩილ კიტუაშვილი. Კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის.